ეგრეთ წოდებულ პოლიტმატიმართა უფლებებს ახალი გაერთიანება ჰელსინკის ჯგუფი დაიცავს. უფლებადამცველების, ჟურნალისტებისა და თავისუფალი ადვოკატების მიერ შემდგარი ჯგუფი პოლიტიკური ნიშნით დაკავებულ ადამიანთა საქმეებს შეისწავლის და მათი უფლებების დაცვას ევროპულ სასამართლოში შეეცდება. თბილისის ჰელსინკის ჯგუფი ადამიანის უფლებათა კომისიის ბაზაზეა შექმნილი. გაერთიანებამ პოლიტპატიმრის სტატუსი უკვე მიანიჭა 118 პატიმარს. ჰელსინკის ჯგუფი პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერის ინიციატივით ჩამოყალიბდა. ამ ჯგუფს შეეცვალა სტატუსი და მას ეწოდა თბილისის ჰელსინკის ჯგუფი, რომელიც ამის შემდეგ იმუშავებს სწორედ ამ სახელწოდებით და პოლიტპატიმართა კონკრეტული საქმეების განხილვის განაგრძობს. დღეს მოცემთ უკვე 118 ასეთი პოლიტიკური პატიმარი გახლავთ და ჩვენ ასევე ვაპირებთ, რომ ვითანამშრომლოთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციებთან და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჰელსინკის ჯგუფები არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით შექმნილი.